ეს ელენეა. ის ეცდება თრეველისიმ, რაც შეიძლება მალე გაიაქტიუროს. ელენე, ელენე, ელენე! უშესანიშნავი. ეს კი თეკლეა. ის ეცდება სცენარისტების გაწერილი ტექსტი თრეველისიმზე ამომწვევად მომიყვეს იქამდე, სანამ ელენე თრეველისიმს გაიაქტიურებს. და დაიწყო. თუ უცხოეთში სამოგზაუროდ ინტერნეტი გჭირდება, შენთვის ძალიან მაგარი სიახლე გვაქვს Travelissim, რომლის გააქტიურება სულ რაღაც რამდენიმე წამში მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან ონლაინ შეგიძლია. თან არ აქვს მნიშვნელობა რა ქსელს იყენებ, მთავარია შენ ტელეფონს ისი მხარდაჭერა გქონდეს. Travelissim-ის შეძენისას შენ გაქვს შესაძლებლობა გაიაქტიურო 4 უშესანიშნავესი და უიაფესი სამოგზაურო ინტერნეტ შეთავაზებიდან ერთ-ერთი და რაც მთავარია, Google Maps-ი, Messenger-ი და WhatsApp აპლიკაციები მეგაბაიტების გარეხარჯვის გარეშე გამოიყენო. Travelissim-ის შესაძენად ეწვიე ამ ვებგვერდს და სულ რაღაც 3 კლიკით უკვე რა უშესანიშნავეს. უშესანიშნავესი, უიაფესი და უსწრაფესი Travelissim სელფისგან.